ამ ვიდეოში შენ ნახავ, ბიტკოინი იხოდება, ილონ მასკს კონკურენტი გამოუჩნდა, ფორტნაიტში გაიამბებია, ეფლმა და ფეისბუქმა დასცხეს. სალვადორი ვატარა მჭიდროდ დასახლებული არაფრით გამორჩეული ქვეყანა იყო ცენტრალურ ამერიკაში ამ პერიოდამდე, მაგრამ ეხლა მათ უკვე თავი ძალიან გამოიჩინეს გამომდინარე იქედან, რომ ქვეყანაში ამერიკული დოლარის გარდა მათ ოფიციალურად დაუშვეს ბიტკოინით გადახდები. ინიციატივის ავტორი ქვეყნის ახალგაზრდა პრეზიდენტი ნაიბ ბუკელემი იყო და მის ამ ინიციატივას მხარი 84 პარლამენტარიდან 72-მა დაუჭირა. ასე რომ ქვეყანაში ძალიან მალე მაღაზიებშიც კი პროდუქტებს ფასი ამერიკული დოლარის გარდა ეწერება ბიტკოინშიც. სახელმწიფოში უკვე დაიწყო კომუნალური გადასახადების მიღება ბიტკოინში, ისეთების როგორიც არის დენი, წყალი, ნაგავი, გაზი და ასე შემდეგ. ამ ყველაფრის ფონზე მოსალოდნელია ის, რომ ბიტკოინის მიმოცვლა გაიზრდება დაახლოებით 5%. თუმცა ძალიან საინტერესოა ის მომენტი, როგორ გააკონტროლებს სახელმწიფო არალეგალურ ტრანზაქციებს, ან საერთოდ როგორ გაიგებენ, ვინ რამდენი პროდუქტი გაყიდა, მაგალითად ბურგერი ბიტკოინში და როგორ დაბეგრავენ იმ ბიზნესებს, რომლებიც ბიტკოინს იყენებენ, ესე ვთქვათ, ვაჭრობისთვის. თუ გაინტერესებს ჩემი აზრი იმასთან დაკავშირებით, თუ რას უნდა ველოდოთ კრიპტო ბაზარზე, რომელი კოინის ფასი გაიზრდება, რომელი სიდო აღიარეს, რომელი არა და ასე შემდეგ, აუცილებლად მოიწონე ეს ვიდეო და როგორც კი 3000 მოწონებას მიაღწევს, მე აუცილებლად დავიწყებ ამ ვიდეოზე მუშაობას. ილონ მასკი არ არის ერთადერთი მილიარდელი, რომელიც კოსმოსში გაფრენაზე ფიქრობს და ამ სიას უერთდება ამაზონის დამფუძნებელი ჯეფ ბეზოსი, რომელიც 20 ივლისს თვარეზე მიფრინავს. ჯეფ ბეზოსის საკუთრებაში გარდა ამაზონისა არის კოსმოსური კვლევების კომპანია Blue Origin. ეს კომპანია გეგმავს 20 ივლისს თვარეზე გაფრენას და კოსმოსური ხომალდის მგზავრები იქნებიან თავად ჯეფ ბეზოსი და მისი ძმა მარკ ბეზოსი. ასევე ის ერთი იღბლიანი, რომელიც მოიგებს აუქციონში. აუქციონი ბილეთზე, რომელიც თვარეზე წაგიყვან, ცოტა ხნის წინ დაიწყო და ბიდი უკვე 2.8 მილიონ დოლარზე ასული. აუქციონში მონაწილეობა 6000-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო. რაკეტა 20 ივლისს გაფრინდება და სული მისია აფრენიან თვარეზე გასეირნებიან, უკან დაბრუნებიანაც სულ რაღაც 10-15 წუთი გასტანს. მოიცა, ეს რა წავიკითხე ერთ წუთი, ესე იგი თვარეზე გაფრინდები, უკან დაბრუნდები, თან გაისეირნებ და ეს ყველაფერი 10-15 წუთი, ანუ თვარეზე რამდენი ხანის შეირნო. Fortnite-ში ბავშვების და სტრიმერების საყვარელ თაბაში ებატება ახალი პერსონაჟები, რომელთაგან ჩემთვის პირადად ყველაზე საინტერესო რიკ სანჩეზია სერიალიდან Rick and Morty. Battle Royale-ის ჟანრის თამაშები უცებ შემოვიდა მოდაში, ყველა კომპანია შეახდა ტენდენციას და ყველა გიგანტმა დეველოპერულმა სტუდიამ ერთი Battle Royale-ის სტილის თამაში მაინც დააბრიხა მარკეტზე. ამ აჭრებულ ბაზარზე, რომელიც უკვე უამრავსდროს მოიცავს, Fortnite-ი ცდილობს არ დაკარგოს მისი ნიშა, იყოს რაღაცით გამორჩეული, მას ჯერ John Wick-ი დაამატეს, მერე Thanos-ი, ახლა კი Rick and Morty-მდეც მოვიდნენ. Fortnite-ის ახალ მეშვიდე სეზონში Battle Pass-ის შეძენის შემთხვევაში ყველა ახალი პერსონაჟი გადმოგეცემათ ხოლო Superman-ი ლეველებით უნდა გახსნათ. ახალი იარაღები, ახალი მეპი და ახალი საშუალება მოთამაშეების ჯიბეების დასათხელებლად. Fortnite-ის თამაში თითქმის ყველა პლატფორმაზეა შესაძლებელი iOS-ის გარდა, ასე რომ მასშტაბებთან ბოდიში, რადგან თამაში შემქმნელებს Epic Games-ში არ მოსწონთ, რომ Apple-ს თამაში შესრულებული ყველა ტრანზაქციიდან მიაქვს 30% საკომისიო სახით. Apple-ის 30%-იანი საკომისიო არ მოსწონს ასევე Facebook-საც. Mark Zuckerberg-ის განცხადებით, Facebook-ის ფასიანი სერვისები, როგორიც არის ონლაინ კონფერენციის ბილეთების გაყიდვა, გამოწერის სერვისი, პეიჯები და ბრავალი სხვა ახალსაწყოები კრეატორებისთვის, იქნება 2020 წელს უფასო. ალბათ იცი, რომ Facebook საკუთარი გადახდის სისტემა სახელად Facebook Pay აქვს. უფანტაზიო სახელზე ალბათ ყველანი თანხდებით. Apple Pay, Google Pay, Facebook Pay. დაერქმია თუ მანი 20 კაპიკი ან რამე გამორჩეული. ხო და ბოლო წელში, როცა პანდემიის გამო ყველაფერი ონლაინ გადავიდა, ძალიან დიდი დატვირთვა მიიღო Facebook-მა. დაემატა დამატებითი ფუნქციები და სერვისები მაღაზიებისთვის, კრეატორებისთვის და უბრალოდ ონლაინ სემინარებისთვის. ეს ფუნქციები თავიდანვე ფასიანი უნდა ყოფილიყო, თუმცა Apple-ის პოლიტიკამ, რომ მათ სისტემაზე განხორციელებული ნებისმიერი ტრანზაქციიდან 30% ჯიბეში უნდა ჩაიდო, ძალიან გააღეზიანა Zuckerberg-ი და იმის მაგივრად, რომ Apple-ისთვის ამხელა საკომისიოები გადაეხადა, ადგათა ყველა სერვისი უფასოდ გავუშვა. არსებულ ფასიან თულებზე კი Google-თან შეთანხმებით Android-მა საკომისიოების აღება 1 წლით დააპაუზა. ჩვენებური თვალით რომ შევხედოთ ქართული გადახდის სისტემებს, საკომისიო სახით 1.8-დან 0.5%-ამდე მიაქვს და ამის ფონზე Apple-ის საკომისიო 30% ძალიან გაბერილი და ღორული მეჩვენება. Chrome, Safari, Firefox და რა თქმა უნდა რამდენიმე დღის მოგვიანებით Microsoft Edge გაერთიანდნენ ერთი საერთო იდეით, რომ მომხმარებლებისთვის ბრაუზერებთან ურთიერთობა გახდეს უფრო კომფორტული და უსაფრთხო. გლობალური ვებ კონფერენციის დროს მსოფლიო ლიდერი ბრაუზერების დეველოპერული ჯგუფები გაერთიანდნენ ერთი იდეის წინაშე, რომ გაამარტივონ სხვა დეველოპერებისთვის ექსტენშენების შექმნის პროცედურა. ასევე მიიღონ საერთო სტანდარტები მათი რეგულაციების და ფორმების შესახებ. როგორც ცნობილი ხდება, ისინი საერთო ძალებით შექმნიან ფრეიმვორკს, რომლითაც დეველოპერებს ექსტენშენების აწყობა და ზემოხსენებულ ბრაუზერებში ინტეგრაცია შეეძლებათ.
Extension-ია ის, რითაც ამ ვიდეოზე რეკლამები გაქვს დაბლოკირებული, extension-ია, რითაც მარტივად იღებს screenshot-ებს, მაგრამ არსებობს უამრავი მავნებელი ვირუსული extension-ები, რომლებსაც ბევრი რამის გაფუჭება შეუძლიათ და ამისგან თავის დაცვის მიზნით Safari და Google Chrome-ის საერთო პროგრამულ ენაზე გადავლენ, ხოლო Firefox-ის და Microsoft Edge-ის ისედაც Chrome-ის open source browser-ზე Chromium-ზეა დაშენებული. Firefox-ის და Microsoft Edge-ის ისედაც Chrome-ის open source browser-ზე Chromium-ზეა დაშენებული. Hackerებმა EA Sports გადაუარეს. მოპარულია თამაშების source code-ები, სერვერების და matchmaking-ის script-ები და კომპანიის როგორც არსებული, ასევე ჯერ კიდევ არ გამოსული თამაშების პროექტის ფაილები. ჯამში hackerებმა EA-ის სერვერიდან 750 GB-ის ფაილების მოპარვა მოახერხეს. მათში შედის თამაში FIFA 21 სრული source code-ი, dev ინფორმაცია, კოდები და ბევრი სხვა რამ თამაში Sims-დან და ყველაზე მთავარი Frostbite-ის source code-ები. Frostbite თამაშის შესაქმნელი ძრავია EA Sports-ისთვის, რომელზეც აშენებულია მათი ყველაზე დიდი ფრენჩაიზი Battlefield-ი. მოპარულ ფაილებს აკერები უკვე ყიდიან დარქვებზე. კომპანია EA-ში მალე მათივე თამაშებში ჩეთერების მომრავლებას ელოდებიან, რადგან როცა გაქვს source code-ი, ზუსტად იცი როგორ უნდა ააწყო ჩეთი და გვერდი აუარო anti-cheat. ისინი ასევე ამბობენ, რომ ჰაკერებმა მხოლოდ ზედაპირული მასალის მოპარვა მოახერხეს და მოთამაშეების სტატისტიკები, მათი აკაუნტები და პირადი ინფორმაცია დაცულია და მათ საფრთხე არ ემუქრება, რისიც მე პირადად არ მჯერა. ამ კვირაში კი EA-ის E3 კონფერენცია იწყება, სადაც ისინი ახალ თამაშებს წარადგენენ და საინტერესოა რა შედეგებს მოიტანს კონფერენცია მასიური ჰაკერული თავდასხმის შემდეგ. თუ ბოლო სამი დღის განმავლობაში Instagram-ზე ერთხელ მოიწონე შეხვედრა შენი crash-ის თორების სანახავად, ესეთ პოსტებს აუცილებლად წააწყდებოდი. დაამატე ეს ფოტო შენ store-ში და თითოეული დამატებული story უდრის ერთ-ერთ ძაღლების გადასარჩენად. აქციის ავტორია Instagram page-ი Plantetree, დარგეხე, რომელსაც მსგავსი აქტივობები წინათაც ჰქონდა, მაგალითად, ავსტრალიაში ხანძრის დროს, ასევე Black Lives Matter კამპანიისას, ანუ ამერიკაში მომხდარი ტრაგიკული ფაქტების დროს, როცა დაპირისპირება გამწვავდა აფროამერიკელებსა და ამერიკის პოლიციას შორის. ეს Instagram page-ი კი სარგებლობს მსგავსი შემთხვევებით და ცდილობს ტრაფიკი გაზარდოს მათ ვებგვერდზე. რაშუაშია ძაღლი. მოკლედ, ყველაფერი იმაზე რთულადაა, ვიდრე ჩანს. ჩინეთის ერთ-ერთ ქალაქში Yulin Guangxi ტარდება ყოველწლიური ფესტივალი სახელად Yulin ძაღლის ჭამის ფესტივალი, რომელიც იწყება 21 ივნისს და მთავრდება 30 ათში. ამ ფესტივალის დროს ქუჩებში ნიშნება მაგიდები, ყველანი ერთად კი ძაღლის ხორცისგან დამზადებულ კერძებს მიირთმევენ. ოქტომბერფესტის პონტია, მაგრამ ლუდის დალევის ნაცვლად ძაღლის ხორცს მიირთმევენ. როგორც Instagram პოსტი გვერდება, თუ შენ ამ ფოტოს გააზიარებ საკუთარ სტორზე, თითო გაზიარებაზე ისინი 1 ცენტს გადარიცხავენ ფონდში, რომელიც წლებია ამ ფესტივალის გაუქმებას ითხოვს. თუმცა არანაირი მტკიცებულება იმისა, რომ ეს თანხები მართლაც კეთილსაქმეს ხმარდება, არ არსებობს. თან ყელსაბამები, რომლებიც ვებგვერდზე იყიდება $29-დან $40-მდე ღირს, ხოლო ზუსტად ესეთი ყელსაბამის შეძენა Alibaba-ზე ცენტებში და მაქსიმუმ $1 არის შესაძლებელი. არანაირი მტკიცებულება იმისა, რომ შემოსული თანხები კეთილსაქმეს ხმარდება, არ არსებობს. არსებობს მხოლოდ ტექსტები, რომლებსაც თვითონ ისინი ამბობენ, რომ ამ საქმეში ამდენი დახარჯეს დოკუმენტების და ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე. ასე რომ კეთილი საქმის გაკეთება ჩემი აზრით ძალიან კარგია, ყველას მოგიწოდებთ რომ რაც შეიძლება მეტი კეთილი საქმე აკეთოთ, მაგრამ სანამ სიკეთის გაკეთებას გადაწყვეტან ფულსადმე გადარიცხავ, დარწმუნდი კარგად იმაში, რომ ნამდვილად მოხმარდება კარგ საქმეს და ტყუილად და უმიზეზოდ ვიღაცის ჯიბეს ტყუილად არ გაასქელებ. ამერიკის შეერთებული შტატების ჯარმა ოფიციალურად განაცხადა, რომ ამ უცნობი ფრინავი ობიექტები არსებობენ და რომ მათმა დრონებმა, პილოტებმა და რადარებმა მათი დაფიქსირება არაერთხელ მოახერხეს. ამერიკის შეიარაღებული ძალების მიერ გავრცელებულ ჩანაწერებში გარკვეული ჩანს ფრინავი ობიექტები, რომლებიც ჩვენთვის ცნობილ არცერც საფრენ აპარატს არ გავს. ასევე ვრცელდება ინტერვიუები პილოტებთან, რომლებიც იხსენებენ შემთხვევებს, როცა საწვრთნელი ფრენებისას პირდაპირ აღმოჩნდნენ ამ უცნობი ფრინავი ობიექტების წინ. ამერიკის ყოფილი პრეზიდენტი ბარაკ ობამა ამბობს, რომ შიშის საბაბი არ არსებობს და თვითონ სიტყვა ამ უცნობი ფრინავი ობიექტი არ ნიშნავს მაინცდამაინც უცხო პლანეტელებს და ეს საფრენი დანადგარები შეიძლება იყოს რომელიმე ქვეყნის ულტრათანამედროვე გასაიდუმლოებული ტექნოლოგია. ვიდეო ჩანაწერები უცხო პლანეტელების შესახებ აქამდეც არაერთი გვინახავს, თუმცა ყველაფერი ყალბი მონტაჟით გაკეთებული ვირალური ვიდეოები იყო, მაგრამ როცა ჩანაწერებს თვითონ ამერიკის ჯარები არცელებს და ყველაფერზე კონგრესის ხდომას ატარებს და დეტალურად განიხილავს ამ ყველაფერს და საზოგადოებას აცნობს, მე მგონი საქმე ცოტა რეალურადაა. მე ზოგადად ძალიან მაინტერესებს კოსმოსი, უცხო პლანეტელები, მინდა მჯეროდეს რომ ამ სამყაროში მარტონი არ ვარ, მაინტერესებს შენი აზრიც, ასფიქრობ ამ ყველაფერზე, მარტონი ვარ თუ არ ვარ, დამიწერე კომენტარებში, ჩვენ კი ერთმანეთს მომავალ ვიდეოში შევხვდებით.